თუ ფეხებზე გაქვთ გამობერილი ვენები, გაწუხებთ ფეხების დაღლილობა, სიმძიმის შეგრძნება, შეშუპება დღის ბოლოს, შეიძლება ეს არ იყოს მხოლოდ კოსმეტიკური პრობლემა და თქვენ გქონდეთ ქრონიკული ვენური უკმარისობა. ქვედა კიდურების ვარიკოზული დაავადების რისკ ჯგუფში შეიძლება აღმოჩნდეს ნებისმიერი ასაკის ადამიანი, თუმცა უფრო მეტად მიეკუთვნებიან ის ადამიანები, რომელთა ოჯახის წევრებსაც აღენიშნებათ რაიმე სახის ქრონიკული ვენური დაავადება, ადამიანები მჯდომარე ან არააქტიური ცხოვრების წესით, ჭარბი წონის ადამიანები და მწეველები. ქვედა კიდურების ვარიკოზული დაავადების დიაგნოსტიკა და მკურნალობა ნიუ ჰოსპიტალში ხდება თანამედროვე მეთოდებით. დიაგნოსტიკის ერთ-ერთი მეთოდი არის ქვედა კიდურების ვენების დუპლექს სკანირება, ხოლო მკურნალობის მეთოდი არის თანამედროვე რადიოსიხშირული აბლაციის მეთოდი, რომელიც არის ღია ოპერაციის ალტერნატივა. სიმპტომების უგულებელყოფის შემთხვევაში გამობერილი ვენები შეიძლება დაითრომბოს, კანი გამუქდეს, დათხელდეს და ჩამოყალიბდეს ტროფიკული წყლული. ამიტომ თუ გაწუხებთ გამობერილი ვენები, დაღლილობა და შეშუპება დღის ბოლოს, აუცილებელია ანგიოლოგთან დროული კონსულტაცია, რათა თავიდან აირიდოთ გართულებები.